იქნებ წავიდეთ და რამე გავაკეთოთ. მაგალითად? მე რა ვიცი? წადი, რამე უთხარი. ან სხვა ვინმეს მიმართე. მიდი და კუთხეში მიმწვდიე ისინი. იქნებ ღირს მათი გაბრაზება. მოკლედ, იქნებ გააკეთო ის, რასაც ასეთ შემთხვევებში ვაკეთებთ ხოლმე. არ შეიძლება? ეს ეტაპი უკვე გავლილია, შებნემ. ახლა სიტუაცია გაცილებით უფრო რთულია. მართლა? მაინც რა სიტუაციაა ასეთი? უკვე ყველგან დავაგეთ მახეები. ახლა დაველოდოთ პირველი ვინ გაებმება. კონკრეტულად რას გულისხმობ? უნდა დაველოდოთ, შებნემ. აი ასე, უნდა ვისყდეთ და ველოდოთ. მთელი დღეა ერთხელაც არ დაურეკავს ტელეფონს. როდემდე უნდა ვიყოთ ასე? მართალი ხარ, შებნემ. ძია, თუ არაფერი არ გამოვიდა, იქნებ შევეშვათ ამ საქმეს. რატომ უნდა მივატოვოთ შუა გზაზე? მე ამისთვის უკვე მზად ვარ. არ მესმის რატომ ნერვიულობ? ძია, რაღაც წინააღმდეგობაა. მეორე მხარე ჩუმად არის. ჯენგიზმა ყველაფერი იღონა ეს საქმე რომ გაეკეთებინა ჩემთან ერთად დღეში 100ჯერ რეკავს, რაღაც ხდება ძია. თუ რამე ისე არ გამოვა, კიდევ მოვიცდით ძმიშვილო. ჩვენ ისევ საქმეში ვართ, ხომ იცი? არა, ეს დუმილი ჩვეულებრივი ამბავი არ არის. ჩვენ გადავწყვიტეთ მხოლოდ ალისთვის გვეთვალთვალა, ამასობაში რაღაც მნიშვნელოვანი დეტალი გამოგვეპარა, რაღაც გამოგვრჩა. ძმიშვილო, დაწყნარდი, ვნახოთ. ვნახოთ. თუ ამ გამოცანის ერთი ნაწილი სადღაც გაქრა, სულ მალე თვითონ დაბრუნდება თავის ადგილზე. კარგი, აბა შენიც, კარგად იყავ. Sen dışarıda bekle. გარეთ დამელოდე. რას აპირებ? პარტნიორს შევამოწმებ. გაცნობის ეტაპი უკვე გავიარეთ, ასე რომ პირდაპირ საქმეზე გადავალ. Sen benim yakamdan, დამანებე თავი და მე შეგეშვები. ben de seninkinden. Anladık. ჩემგან თავი შორს დაიჭირე, იმიტომ რომ თუ შენამდე მოვედი, ჩემი პასუხი ძალიან უხეში იქნება, ძია. Dayı. Anladık. გასაგებია? Senin ბევრი ხალხი ყავს, მაგრამ შეიძლება გონება აბნეულმა მეც დაგკბინო. He. გათვლა კარგად შეგიძლია, მაგრამ ესეც გავითვალისწინეთ. კარგად გეგმავთ ამას, მაგრამ კუთხეში თუ მიგიმწყვდიეთ, თამაშს ჩაგიშლი. Ama köşeye sıkışırsam გასაგებია? oyunu bozarım dayı. ანგარიში თუ შეიძლება. Ömer misafir. შენ ვერ გამიგე, ძია. Olmadım ama bana hala უმერი დაგტრიალებს თავს, მაგრამ თუ ჯერ კიდევ ვერ დაკმაყოფილდი ჩემით, მადას დაგიკარგავ. პირდაპირ ყელში დაგაჭედებ ტყვიას, ძია. გავიგე ძმაო. რომ იცოდე საერთოდ ჭამის დროს ლაპარაკი არ მიყვარს. მაგრამ ახლა უკვე დანაყრებული ვარ. ამიტომ ცოტას გაგანათლებ თუ გინდა. კარგი? მომისმინე. შეკითხვის არსი ასეთია. შეძლებ კი ამ ადამიანის კუთხეში მიმწვდევას? იქნებ პირიქით მე მიგიმწყვდიო კუთხეში. რა სიტყვი? ასეა? Yok da. ჯერ არა. ო, შეკითხვის არსი ასეთია, შეძლებ მის მიმწვდევას კუთხეში. თუ შენ თვითონ აეკვრები კედელს ზურგით. ანდა რომ შეტრიალდები თავად აღმოჩნდები კუთხეში, ძმაო. პრობლემა ისაა, რომ ირგვლივ ყველაფერი დააბინძურე, მაგრამ არ გეყო. მე უკვე ვივახშმე, დავნაყრდი. მაგრამ ფულს შენ გადაიხდი, მეგობარო. რას ბოდავ? გადმოატრიალე. Ozan Tarman, Fırat ოზან თარმანი, ფიროდ ერთინი, ერტუა იქი. Benim akrabam. ესენი ხომ ყველანი ჩემი ნათესავები არიან. Emrullah. სელიმ დადაში. Onlar da arkadaşlarımdan. სავაშ, სელხანი. ესენი კი ჩემი მეგობრები არიან. ყველა ჩამოვწერე. შეამოწმე ვინმე ხომ არ გამომრჩა. მისამართებიც მაქვს, უბრალოდ ფურცელზე ადგილი აღარ იყო და ამიტომ არ დავწერე ძმაო. Dayı. ძია, რას აკეთებ? მთავარი ის არის, რომ თუ გაიქცევი, ყოველთვის გიპოვე. Her zaman peşindeyim. სადაც არ უნდა წახვიდე, Sen nereye იქ ვიქნები შენზე ადრე. Ben daha önce oradayım. თუ არ მოკლავ, მარტო მოკვლა მეტისმეტად ადვილია, ძმაო. Öldürmek kolay. უფრო სწორია, რომ ყოველ დღე მოკლა. Doğrusu ძალიან ნელა. her gün. ოღონდ თუ არ მოკლავ, Ama მაშინ öldürmek değil. კი, მაგრამ ეს რას ნიშნავს, რას? Her şey ვერ გავიგე, ყველაფერი მე უნდა გითხრა. Kardeş. Onun იფიქრე, როგორია იმის ადგილზე ყოფნა, ძმაო. Kardeş. Dayı. ძია, Dayı ben bu borcumu nasıl რით გადაგიხადო ეს ძია? Onun da günü. დადგება დღე ძმისშვილო და როცა ის დადგება ეზელი გეტყვის ესროლეო და შენც ესროლ. Ezel sana სტამბოლი, 2006 წელი. Öl dese გეტყვის მოკვდიო და მოკვდები. შევთანხმდით? Öpeyim dayı. თუ შეიძლება ხელზე გაკვეცებ ძია. არა, კარგი, კარგი. Şimdi sen şu ახლა ეს კონვერტები გამომართვე. ყოველ დღე შეავსებ ხოლმე და გამომიგზავნე. Yaz bana gönder. Ne yazacağım dayı? რა უნდა მოგწერო? O gün რა უნდა მომწერო? რას აკეთებდა ეზელი, რაზე ფიქრობდა, ყველაფერს დეტალურად მომწერ. ნაწილ-ნაწილ წერე ხოლმე, უფრო გარკვევით გამოგივა. ოღონდ ფრთხილად იყავი. göre. მიდი მითხარი. Söyle, მიდი. söyle. Dayı şimdi ძია, მე ახლა ხო, ben bu adamın yanına gidecek. ძია, მე ახლა იმ კაცთან წავალ. Onun ekmeğini yemek. მასთან მივალ. ხო. Yani şimdi მოკლედ, რა? hainlik olmaz mı? ეს რაღაც თვალსაზრისით ღალატი იქნება? Yanlışım varsa თუ კი არასწორად გავიგე, მითხარი ძია. ძმისშვილო, ძმისშვილო, შენ ძალიან ერთგული ხარ. ასე რომ თუ გეტყვი მოღალატე გახდი მეთქი, გახდები. Hain olmaktır. ასეა, გაიგე? Hadi bakayım. კარგი, კარგად იყავი. წადი. Hadi. წადი. Nereye bakıyorsun? ესე სად იყურები? Hiçbir yere. არსად. Ne börek? სად შეიძლება რამე შევჯამოთ? Yer biliyorum. მე ვიცი ერთი ადგილი. Güvenli bir. უსაფრთხო ადგილია. Geç çıkınca merak ettim. ცოტა ვინერვიულე ის რომ გამოვიდა და შენ კი ჯერ არ Bir de ჩანდი. hesabı bize ödetti. იმ სულელმა ბებერმა ანგარიში დაგვიტოვა გადასახდელად. Hiçbir son არც ერთი გადაწყვეტილების მიღება არ ხდება მოულოდნელად და სწრაფად. დასასრული სულ თავიდანვე მოყვება, ხელჩაკიდებული.